ჩვენი ახალგაზრდობა ჭკვიანია, ბრძენია, მაგრამ ბოროტი ძალა ცდილობს გამოსტაცოს ღმერთს ჩვენი ახალი თაობა. ამის შესახებ საქართველოს კათოლიკოს პატრიარქმა სამების ტაძარში იქადაგა. პატრიარქის თქმით, მომავალმა თაობამ მაგალითი საკუთარი წარსულისგან და წინაპრებისგან უნდა აიღოს. ახალგაზრდობა ჭკვიანია, ბრძენია, ჩვენი ახალგაზრდობა, მაგრამ ბოროტი ძალა ცდილობს გამოსტაცოს ღმერთს ჩვენი ახალი თაობა. იმედი მაქვს, რომ ჩვენი ახალგაზრდობა გაუძლებს, განსაცდებს მომავალი ჩვენი ახალგაზრდობის ხელში.